გზების მოუწესრიგებლობა, ციტრუსის რეალიზებასა და საგაზაფხულო სამუშაოებთან დაკავშირებული პრობლემები, გაზიფიკაციის საკითხი და საჯარო სკოლების სიმცირე. აღნიშნული პრობლემების შესახებ ციხისირის მოსახლეობამ დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებთან შეხვედრაზე ისაუბრა. დეპუტატებმა და სამინისტროების წარმომადგენლებმა ადგილობრივი მცხოვრებლების პრეტენზიები მოისმინეს და მათი ეტაპობრივი შესრულება აღუთქვეს. სამუშაო შეხვედრა რამდენიმე საათის განმავლობაში კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. Უფრო ცვლად საუბრის დეტალების შესახებ მათზე მთავარ გამოშვებაში მოგვითხრობთ. Სკოლა არა, სკოლა დაგმიშალეს, სკოლა ლიკვიდირებულია, იყო არასრული 9 წლიანი საშუალო სკოლა, ხალხი მაღაზე ძალიან ნერვიულობს, უნდათ სკოლის აღდგენა და შესაბამის უწყებებთან გვინდა მოლაპარაკება და დახმარება, რა თქმა უნდა. დიდი თანხა დავხარჯეთ სამლობაზე. უშედეგოდ. შედეგი არ ქონდა წამალი, აიღო ვარგის. Ну, მაგის პრობლემა გაგვინდა დახმარება, სასუქზე გვინდა დახმარება. გასაღებაც არ იყო, რაც რო იყო, იმის გასაღებაც ვერ გავასაღეთ. გზის პრობლემა ჩვენთან, ერთი არის 200 მეტრიანი მონაკვეთი, სამი წელი აქვს პირდებათ. Თავრობა და არ გაკეთებულა. ისეთია რომ კატასტროფა ასულად ძნელია. Იმის გარდა სახლთან ესე იგი 10 მოსახლე მოწყვეტილია, რაც პირთი მოხდ ხელით გადაგვაქვს.